მოგესალმებით ყველას, პარტნიორებსაც, სტუმრებსაც. 14 ადამიანი გვესწრება დღეს, ეს ძალიან კარგია. კი ბატონო, დღეს მე ვარ მზია კერესელიძე, საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი 2017 წლიდან, მეგობრებო. ორიოდე სიტყვით მინდა გაგეცნოთ, რამდენადაც დღეს სტუმრებიც გვესწრებიან, გარდა პარტნიორებისა, და მე მინდა რომ იცოდეთ საერთოდ რა წარმოადგენს ჩვენი გუნდი საქართველოში. ეს არა ვარ მარტო მე, აქ არის დიდი გუნდი, რომელიც მუშაობს 2017 წლიდან დღემდე და ასე ვთქვათ, ძალიან დიდი შედეგებით მივდივართ ამ წლების განმავლობაში. ეხლაც ვაგრძელებთ მუშაობას. კომპანია და შემოთავაზებული წინადადებები არის ძალიან ძლიერი, საინტერესო და მიმზიდველი, ამდენად არ გავჩერებული ვარ 2017 წლიდან დღემდე მუშაობთ. ესე იგი, რეგიონალური განვითარების კურატორი ნიშნავს, რომ ჩვენ ხელმძღვანელობთ ღონისძიებებს, შეხვედრებს, რეგისტრაციას ვაკეთებთ, მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ და არა მარტო საქართველოში პარტნიორებთან მუშაობთ, არამედ სტუმრებთან და სხვადასხვა კატეგორიასთან. მეცაც გეტყვით, ამ წლების განმავლობაში ჩვენ ქონდა შეხვედრები ქალაქის ხელმძღვანელობასთან, არა მარტო თბილისის, არამედ ბათუმის. ამის გარდა საზღვრებს გარეთაც გავიდა ჩვენი სისტემა, აზერბაიჯანშიც ვიმუშავეთ, თურქეთშიც ვიმუშავეთ და დღეს საერთაშორისო ქსელი არსებობს საქართველოს, ასე ვთქვათ, ლიდერთა საბჭოს დამსახურებით. მე გახლავართ ექსპერტის კვალიფიკაციით და ამავე დროს კომპანიის მიერ გადამზადებული ევროკოუჩის ასოციაციის მიერ აკრედიტირებული კოუჩი. ვარ საბჭოს წევრი და სტუდია გლადას პროგრამის ფრანჩაიზის მფლობელი. ვარ დაიმონდის სტატუსით. 2017 წლიდან საერთაშორისო სისტემას ხელმძღვანელობთ. მე მინდა რომ ჩამოთვალო ყველა ქვეყანა, ყველა ქვეყანა არ მიწერია, მაგრამ საჭირო არის რომ თქვენ იცოდეთ. ესე იგი, აზერბაიჯანში, თურქეთში, პოლონეთში, საფრანგეთში, ისრაელში, იტალიაში, გერმანიაში, ამერიკაში, შეიძლება გამომჩეს რომელიმე ქვეყანა და ვინმეს გული არ დაწყდეს, ხო? საბერძნეთში, თურქეთში ვთქვი, ხო, თურქეთიც ვთქვი, ესპანეთში და კიდე რომ გადავხედოთ ჩვენს სისტემას პლატფორმის მიხედვით, ბანგლადეშიც კი არის ერთი პარტნიორი, მაგრამ უბრალოდ მე არ ვიმუშავია ბანგლადეში, მეგობრებო. ხო? ასე რომ იცოდეთ, რატო ვასახელებ ამ ქვეყნებს და რატომ ვთვლი რომ ეს უნდა იცოდეს ჩვენმა სტუმარმაც და ჩვენმა პარტნიორმაც, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ღვაწლი, ეს არის ნდობა, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ ამ დროის განმავლობაში. დღეს არ გვაქვს არანაირი პრობლემა, რომ გვენდოს ხალხი და გრძელდება მუშაობა ძალიან ეფექტურად. ხო? 2017 წლიდან დღემდე 2000-მდე ინვესტორია, უფრო მეტია ეხლა, იმიტომ რომ ეს CV გავაკეთე ცოტა ადრე, და 1,000,000-ზე მეტი მოზიდული ინვესტიციები იყო საქართველოში ამ წლების განმავლობაში. ეხლა კიდევ უფრო გაიზარდა, ხო? ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ საქართველოს საქმეთა გაერთიანების პრეზიდენტიც ვარ 2016 წლიდან და ამას იმიტომ ვუსმენ ხოლმე ხაზს, რომ იქ ქონდა პროგრამა გათვალისწინებული ზრდასრულთა განათლებისა და განვითარების პროგრამის მიხედვით და ბიზნეს აკადემია შევქმენით, სადაც გადამზადებას უკეთებდით ქალბატონებს. რატომ არის მნიშვნელოვანი, როდესაც ადამიანი გეუბნებათ, რომ მე ამ სტატუსში ვარ, მე შემიძლია ეს გავაკეთო, მე შემიძლია განვითარო ქალბატონები ზრდასრულ ასაკში, ხო? მე შემიძლია მოვიზიდო ინვესტიციები, მე არა მარტო მე. ჩემნაირი ბევრი არის ჩვენს კომპანიაში, მეგობრებო. ეს ნიშნავს, რომ თქვენ უსმენთ და მაქვს უფლება თქვენთან ვილაპარაკო, იმიტომ რომ ჩვენ ეს ყველაფერი გაგვიკეთებია, ჩვენ ეს ღვაწლი გვაქვს, ჩვენ ეს შედეგები გვაქვს და ყველაზე მთავარი შედეგები, რასაც გვინდა ჩვენ რომ მივაღწიოთ, ეს არის, მეგობრებო, ჩვენი დივიდენდები, ჩვენი სარგებელი, რისთვისაც ძალიან ბევრი ადამიანი შემოგვიერთდა. აი, ეს იქნება ძალიან დიდი მიღწევა და გამარჯვება. თუმცა გამარჯვებები მარტო ბოლოს არ არის, გამარჯვებები უნდა გზადაგზა ცოცოტა, რომ შემდეგ მივიღოთ, ასე ვთქვათ, დიდი გამარჯვება ყველასათვის, ხო? ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ჩვენ ვიმყოფებით, მეგობრებო, დღეს ამ პლატფორმაზე Scavert Community-ს, ვმუშაობთ და ასე ვთქვათ, პროდუქტის სახით
გვაქვს ხელში ძალიან საინტერესო ძვირფასი და მნიშვნელოვანი პროექტი. ეს არის ანატოლი იუნიცკის ახალი ტექნოლოგიების მეორე დონის ტრანსპორტის ტექნოლოგიების აქციები. აი, ესე თუ შეიძლება რომ ასეთი მარტივი ენით აგიხსნათ, რატომ არის რომ ჩვენ ამას ასე დაწვრილებით ლაპარაკობთ. აუცილებელი და მნიშვნელოვანია, ვის ეკუთვნის ეს პროექტი. აუცილებელი და მნიშვნელოვანია, ვინ არის ეს პიროვნება, როგორია ეს პიროვნება, რა წარსული აქვს, რა ისტორია აქვს, ხო? სწორედ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, როდესაც იწყებოდა 2014 წელს ამ პლატფორმის მუშაობა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო განვლილიგზა, რაც ქონდა გავლილი ანატოლი იუნიცკის. ეს იყო მნიშვნელოვანზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ადამიანები ვერ ხედავენ პროექტს, რომელიც უნდა განვითარებულიყო, ის იყო მხოლოდ იდეის დონეზე და ამ იდეასთან დაკავშირებით მათ უნდა გაეკეთებინათ ინვესტიციები. იდეა იმდენად უნდა მოგწონდეს, რომ ეს ინვესტიციები გადაწყვიტო და გააკეთო. ამიტომ მისი ისტორია თითქმის 40 წელზე მეტია, უკვე 40 წელს 2014-ში ვამბობდით და მის მერე კიდე 7 წელი გავიდა, ხო? 40 წელზე მეტი, შეიძლება ცოტა ხანში 50 წლის ასე ვთქვათ, იუბილეს გავღნიშნოთ მისი დაბადების დღიდან პროექტი თუ დავთვლით ასე წლებს. რა გზები გაიარა ამ ადამიანმა, რა ნაბიჯები გაიარა, რა წინააღმდეგობები გაიარა და წარმოიდგინეთ ამ დროში ეპოქაც იცვლებოდა, მთავრობები იცვლებოდა და მიუხედავად ამისა დღეს ანატოლი იუნიცკი გამარჯვებულია თავისი პროექტებით. გამარჯვებულია თავისი პროექტებით, იმიტომ რომ დღეს იგი არის უკვე განხორციელებული. ძალიან მნიშვნელოვანი ასევე ვიცოდეთ ანატოლი იუნიცკის პროექტის გარდა და პლატფორმის გარდა რა კაპიტალს ფლობს ეს კომპანია. ეს კომპანია, მეგობრებო, ფლობს გარდა იმისა, რომ არის წარმოება, რომ არის მარინა გორკაში ეკოტექნოპარკი, ფლობს ასევე ოფისისთვის, ამას არ დავარქმევ ოფისს, ეს არის დიდი კორპორაცია, სადაც რომელიც განლაგებულია ამ შენობაში მინსკში. ეს არის დიდი კორპორაცია, უკვე ჩამოყალიბებულია, ძალიან დიდი საშტატო ერთეული, 1500-მდე ადამიანი მუშაობს ამ კორპორაციაში. ამის გარდა ფლობს ანატოლი იუნიცკი იმ წარმოებას, სადაც მზადდება იუნიბუსები და ზოგადად მთელი მასალა ამ სატრანსპორტო სისტემების განვითარებისათვის მზადდება მასალები. ეს არის დიდი წარმოება, თუმცა თავიდან იყო პატარა და შემდეგ და შემდეგ გაიზარდა ეს წარმოებები, ხო? და გარდა იმისა, რომ ეს არის მინსკში და ეს არის ბელორუსის ტერიტორიაზე, ამავე დროს ეს არის, მეგობრებო, უკვე დღეს დუბაიში, არაბეთის საიმიროებში, ეს არის სარჟაში. ამას ყველაფერს მე თქვენ გაჩვენებთ, დაგათვალიერებინეთ, ასე ვთქვათ, პატარა ექსკურსი გავაკეთებ დღეს და შემდეგი ჩვენი პრეზენტაცია დაეთმობა უკვე თითქმის სულ ყველაფერს ახლებს, რაც კი კეთდება დღეს კომპანიაში და რა აქვს დაგეგმილი. დღეს გავიაროთ უბრალოდ წარსულის, ასე ვთქვათ, საინტერესო პერიოდი და შემდეგ უკვე ასე ვთქვათ, ამ დანარჩენ სიახლეებზე შემდეგ პრეზენტაციაზე ვილაპარაკოთ, ხო? ერთი და იგივე რომ არ იყოს, ძალიან საინტერესო მინდა რომ თქვენთვის გახდეს ეს პრეზენტაციები. ეს არის ეკოტექნოპარკი, სადაც დაიწყო, მეგობრებო, მშენებლობა ანატოლი იუნიცკის ამ უნიკალური პროექტის მეორე დონის სატრანსპორტო სისტემები. რამდენიმე სისტემა აშენებულია ამ პარკში. დღეს უკვე ის, როგორც გასართობი ცენტრიც არსებობს თურმე და საექსკურსიო, ასე ვთქვათ, ტურიზმსაც ემსახურება. დღეს უკვე ეს ეკოტექნოპარკი ძალიან განთქმულია ბელორუსის ტერიტორიაზე, მაგრამ ეკოტექნოპარკის გარდა, რაც ბელორუსიაშია, დღეს არსებობს ძალიან ბევრი ფაქტორი და მიზეზი და არგუმენტი, რატომ დღეს გაივეი უნდა მოვარჩიოთ, რატომ უნდა მოვარჩიოთ კონკრეტულად ეს პროექტი. ახლა გეტყვით. ნახეთ, პროექტი 15 ეტაპად იყო დაყოფილი. გაჩვენებთ შემდეგ მე თქვენ ამ სლაიდს, მაგრამ ყველაზე მთავარი ახლა, რაზედაც უნდა ვილაპარაკოთ, ეს არის დრო. დრო არის დარჩენილი მხოლოდ ერთი ეტაპი. მე-15 ეტაპი არის დარჩენილი. მეტი აღარ არის.
ეხლა ვიმყოფებით მე-14-ის მიჯნაზე. მე-15 ეტაპზე უნდა გადავიდეთ. მე-15 ეტაპი შეიძლება, მეგობრებო, დაიწყოს და დამთავრდეს ძალიან მალე. შეიძლება დაიწყოს და კიდევ ერთი წელი გქონდეს, რომ ჩვენ ვიმუშაოთ ამ პლატფორმაზე და გქონდეს, ასე ვთქვათ, სარგებელიც და გქონდეს შემოსავალიც. და მე-15 ეტაპი შეიძლება გამოცხადდეს და ისიც გამოცხადდეს, რომ უკვე გაყიდულია მთელი ეტაპის აქციები. ეს არავინ არ იცის, მაგრამ რეალურად მოთხოვნადი გახდა უკვე კომპანიაში ეს აქციები, იმიტომ რომ ერთი ეტაპი დარჩა. ამ ერთ ეტაპზე განსაზღვრული აქციები დარჩა და მეტი აღარ იქნება, მეგობრებო, სანამ ის ბირჟაზე არ გამოჩნდება. ამიტომ ჭკვიანი ადამიანები ფიქრობენ, რომ რაც არ უნდა იყოს 2014 წლიდან დღემდე, ლოდინი ხომ მაინც არ უწევდათ. ამიტომ გადაწყვიტეს, რომ აი ეხლა შეიძინონ ეს აქციო პაკეტები, ეხლა დაინტერესდნენ, ეხლა გადადგანეს ნაბიჯები, ყველას თავისი არჩევანი აქვს, ხო? შემდეგ, ბიზნეს პლატფორმა შემოსავლებით უზრუნველყოფს ადამიანს. დღეს უკვე შეგიძლია თქონდეთ შემოსავალი. ეს არის არგუმენტები, რომელსაც მე თქვენ გისახელებთ, რა არის ჩვენი მოგება. ჩვენი მოგება არის ის, რომ ერთი ეტაპი დაგვრჩა და შეგვიძლია აქციები ჯერ კიდევ კომპანიის ფაში ვიყიდოთ. ეს ერთი. მეორე, ბიზნეს პლატფორმა შემოსავლები უკვე დღეს. ეს ნიშნავს, რომ თქვენ შეგიძლიათ მოზიდული ინვესტიციებიდან მიიღოთ 15% სარგებელი. ეს არის საშუალო 15% ინვესტორებისთვის. ანტოლიუნიც კი ამას აკეთებს 2014 წლიდან დღემდე. 15% ინვესტორებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან დიდი პროცენტია. საერთოდ ზოგადად ტრადიციულ ბიზნესში, მეგობრებო, ხო, 15% ითვლება ყველაზე მაღალ პროცენტად საშუალოდ. არსად არ არის ასეთი პროცენტი საშუალო ასეთი დიდი, ხო? ამიტომ უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ, რომ კომპანია საშუალო 15% იხდის ნებისმიერი ინვესტიციიდან დაწყებული $25-დან $150,000-მდე, მეგობრებო. მოდით დავიწყოთ მაქსიმუმით. თუ ჩვენ მოიზიდეთ 100,000 ინვესტიცია, თუნდაც გამადებით 10,000, 10,000, 10,000 5 თვის განმავლობაში, ვთქვათ, ხო? უпростоრად 10 კერა 20,000 უნდა გადაიხადოს, ხო, 100,000 ვინც ყიდულობს. 100,000-იან პაკეტს 150,000-იანი პაკეტი, ხო? ამისი 15% არის თქვენი, თუ კი თქვენი მოზიდულია ეს ინვესტიცია. რას ნიშნავს თქვენი მოზიდული ინვესტიცია? თქვენი მოზიდული ინვესტიცია ნიშნავს ადამიანი, რომელიც მე მენდობა, რაც მე გავაკეთე, ვიყიდი აქციები და ვიცი, რომ მე ძალიან დიდ სარგებელს მომიტანს, იგივე უნდა რომ მან გააკეთოს. თუმცა დიდი ბიზნესის წარმომადგენლებს სხვა გათვლები აქვთ, მათ ზუსტად იციან, რომ ცოტა ხანში ეს აქციები გაატმაგდება და გასმაგდება. ამიტომ მან შეიძლება აბსოლუტურად უპრობლემოდ საკმაოდ სერიოზული პაკეტი შეიძინოს. ჩათვალეთ, რომ 5 თვის განმავლობაში თუ ეს განმადებით არის, თქვენ გექნება სტაბილური საკმაოდ მაღალი შემოსავალი და თუ ეს არ იქნება განმადები და იქნება ერთიანი გადახდა, ხო? ეს იქნება, მეგობრებო, ძალიან დიდი შემოსავალი, სწრაფი შემოსავალი ერთბაშად, ხო? თუ კი გადახდა მოხდება ერთბაშად. აუცილებლად იფიქრეთ ხოლმე მაქსიმალურზე. როდესაც არის ლაპარაკი აქციებზე და არავითარ შემთხვევაში არ იფიქროთ $25-იან, $250-იან პაკეტზე და $500-იან პაკეტზე. იმიტომ რომ მეგობრებო, ეს არის მე-15 ეტაპი, კიდე გავიმეორებ. დრო არის დარჩენილი მხოლოდ მე-15 ეტაპია. შემდეგ ამ პლატფორმაზე შემოსავლები არის უკვე დღეს, თუ კი თქვენ მოიზიდავთ ინვესტიციებს. საშუალო პროცენტი არის 15 ინვესტიციებისგან. წარმოიდგინეთ, რამდენი გაქვთ მოგება. რაც მეტი გაქვთ აქციები, მეტი არის სარგებელი და თუ მაგალითად ადამიანი გადაწყვეტავს, რომ მან შეიძინოს მხოლოდ ერთი პაკეტი $500-იანი, $1000-იანი, თუნდაც 2000-იანი და ასე, თუნდაც $5000-იანი, დღეს თქვენ ნახავთ როგორი პლატფორმაზე რომ შეხვალთ, როგორი რაოდენობა არის აქციების ამ პაკეტებში და უკვე მიხვდებით, რომ საკმარისი ნამდვილად არ იქნება. და შემდეგი არის ბირჟაზე მონაწილეობა. თუ კი ჩვენ ბირჟაზე გვინდა მონაწილეობა მივიღოთ, ხომ არის შეუძლებელი, რომ ერთი პაკეტი გქონდეს და ის ერთი პაკეტი ჩვენ ბირჟაზე გავყიდოთ. როდესაც ამ პროექტს და ამ ინვესტიციებს ტექნოლოგიების თანამონაწილეობა არ არის ერთი დღის ისტორია.
ეს არის მთელი ცხოვრების ისტორია, რომელიც შეიძლება მთელი ცხოვრება გაკვეთო. ამიტომ ბირჟაზე გაყიდვა ყველა იმ პაკეტის ან ყველა იმ აქციის, რომელსაც თქვენ ფლობთ, მე ვფიქრობ, არ არის სწორი. პირველ რიგში ვიფიქრო ჩვენს მომავალთაობაზე და პირველ რიგში ჩვენ ვიფიქრო ჩვენ შვილებზე, ამიტომ ისეთი რაოდენობა შეიძლება განსაზღვროს ადამიანმა, ინვესტორმა, რომ რაღაცა ნაწილი აუცილებლად დაიტოვოს დივიდენდებისათვის და რაღაცა ნაწილი კი ბატონო შეგიძლიათ ბირჟაზე ნახოთ სარგებელი, ხო? როდესაც ეს იქნება. თქვენ კარგად იცით, რომ არაერთხელ აქვს ანატოლი იუნესკის გაჟღერებული, რომ ესე იგი 1 დოლარი უნდა გახდეს თითო აქცია, 1 ცალი აქცია უნდა გახდეს 1 დოლარი, რომ ის გავიდეს ბირჟაზე. თუ ამ აქციების ღირებულება ჯერ არ არის მიღწეული 1 დოლარამდე, ესე იგი გამოდის, რომ ხვალზე ჩვენ ბირჟაზე არ ვიქნებით. მაგრამ თუ ეს მოხდება ერთიანის შესყიდვით, მეთხუთმეტე ეტაპის ძალიან აქტიურად ათვისებით, პროექტების ხელმოწერით, მშენებლობის დაწყებით, აქციების ღირებულება ძალიან გაიზრდება და შეიძლება ხვალვე გახდეს 1 დოლარი. ესე იგი, ისე როგორც ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ ხვალვე გახდება 1 დოლარი, ასევე უნდა წარმოვიდგინოთ, რომ შეიძლება არ გახდეს ხვალ. არც 1 წელიწადში, არც 5 წელიწადში. ესე იგი, გამოდის, რომ ჩვენ ბირჟაზე ჯერ შეიძლება ვერ გავიდეთ, ან ძალიან სწრაფად გავიდეთ. ამიტომ ნახეთ, სანამ ჩვენ ბირჟას ველოდებით, სანამ ჩვენ ვაწყობთ გეგმებს, რომ გვაქვს რაღაც აქციები და ამით გვინდა სარგებელი ვნახოთ, ჩვენ შეგვიძლია სარგებელი ვნახოთ უკვე დღესაც. თუნდაც ეს შანსი და საშუალება ინვესტირების მივცეთ ნებისმიერ ჩვენ ახლობელს. არა მნიშვნელობა ის რა პაკეტს იყიდის, მაგრამ თუ კი თქვენ წამთ და გჯერათ, რომ ეს სარგებელი იქნება ძალიან მაღალი, სულ პატარა პერიოდის მოთმინების შემდეგ, რატომაც არა რომ ჩვენს ახლობლებს ეს გავაგებინოთ, ხო? ამიტომ ეცადეთ, რომ ეს სარგებელი უკვე დღესაც გამოიმუშაოთ, სანამ დაიწყება დივიდენდებიდან და ბირჟიდან სარგებელის მიღება, ხო? შემდეგი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და ახლა ძალიან აქტიურად იწყებს ჩვენი პლატფორმა ამაზე მუშაობას, ეს არის განვითარების ტრენინგების პროგრამა. განვითარების ტრენინგების პროგრამა, მეგობრებო, დღეს იქნება უკვე პლატფორმაზე. არის ადამიანები, ვისთვისაც ეს არის უფასო, მაგრამ ახლა იქნება პაკეტობრივი შესყიდვა აი ამ სასწავლო პროგრამაზე. სასწავლო პროგრამაზე არის ძალიან მაღალ დონეზე გამახვილებული ყურადღება და ამიტომ მიაღწიეთ ყურადღება ამას. როდესაც უკვე პლატფორმაზე გამოჩნდება ეს პროგრამა, ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც კაივეში თქვენ მუშაობთ, გაქვთ აქციების რაღაცა კაპიტალი, გაქვთ მოზიდული ინვესტიციები და თქვენ აი ამ განვითარების ტრენინგებით მიხვდებით, რა უნდა ვაკეთო ხვალ და ზეგ. ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი პლატფორმა ამ კუთხითაც, რომ თქვენ ის ყოველთვის ზრუნავს, რომ თქვენ ისეთი განვითარება ნახოთ, რომ თანამედროვე ეპოქაში 21 საუკუნეში შეძლოთ თუნდაც ბირჟასთან თანამშრომლობა, თუნდაც ამ დივიდენდებთან თანამშრომლობა, ცილობრივ ასე ვთქვათ მონაწილეობა კომპანიაში და ასე შემდეგ. ამას ყველაფერს ჭირდება ცოდნა და საერთოდ მე პირადად ასე ვთვლი და დღემდე ვსწავლობ ფოტოშორის ძალიან ბევრ რამეს. მე ვთვლი, რომ ყველა საკითხში არის საჭირო სწავლა და განვითარება. მით უმეტეს, როცა ეხება ინოვაციურ სფეროს, როდესაც ასეთი ультраთანამედროვე და ასე ვთქვათ ზეთანამედროვე პროექტში მოვხვდით ყველანი ჩვენ ერთად და დღეს ვინც არიან ჩვენთან სტუმრები, ისინიც ასევე შემოგვერთებიან და მიხვდებიან სად მოხვდნენ, ხო? ამიტომ სწავლების, ტრენინგების პროგრამა და განვითარება ჩვენი პარტნიორებისა, ჩვენც უნდა ვიზრუნოთ იმ ადამიანებზე, ვინც ჩვენ მოვიყვანეთ, მაგრამ პირველ რიგში საკუთარ თავზე, რომ ჩვენ ვიცოდეთ, რაც გველოდება წინ, ზუსტად სწორად აუღოთ, აღვღოთ ჩვენი სარგებელი მივიღოთ სწორად და დროულად. არავინ არ ასე ვთქვათ, ვერავინ ვერ მოიცლის იმისათვის, რომ თქვენ ასე ვთქვათ, ან გიშვა მდგომლოს, ან როგორ დავარქვა, გიძიძაოს მაგალითად, რომ აი ამ აქციების გაყიდვაზე, ან ბირჟაზე გასვლაზე, ან დივიდენდების აღებაზე ვინმე სხვა მაკეთოს ის, რაც უნდა გააკეთოთ თქვენ. ამიტომ განვითარების ტრენინგების პროგრამა უმნიშვნელოვანესი დადგა უკვე ამის დრო იქნება ჩვენს პლატფორმაზე. და არის კიდევ სასერტიფიკაციო პროგრამა დონეების მიხედვით.
სასერტიფიკაციო პროგრამა ნიშნავს, რომ არის სპეციალური ტრენინგები, სადაც ესწრები ფიზიკურად, ეს არის Zoom-ის პროგრამაში, რა თქმა უნდა, ვირტუალურად, და თუ კი ყველა კურსი გაივლი, შემდეგ სერტიფიკაციასაც გააკეთებს კომპანია, ხო? ასე რომ ეს არის მეგობრებო ის მოგებები, კიდე ბევრია, უბრალოდ მე მაქვს რამდენიმე 7 ჩამონათვალში ჯერ 7-ია, თუმცა თქვენ შეგიძლიათ თქვენი მოგებებიც მიაწეროთ და კიდე გავზარდოთ მოგებების სია, იმიტომ რომ ეს არის ამოუწურავი, იმდენი მოგება შეიძლება ადამიანმა მიიღოს, იმაზე აღარ ვლაპარაკობ, რომ გუნდი არის შესანიშნავი ურთიერთობები გვაქვს, გვაქვს დიდი გუნდი, გვაქვს საქართველოსი შევქმენით ლიდერთა საბჭოთ და ლიდერთა საბჭოს გარშემო კიდევ ჩვენი გარემოცვის საზოგადოება ძალიან დიდი გუნდი ვართ, ძალიან საინტერესო ხალხით, განვითარებული ხალხით და მე ვფიქრობ ასეთ საზოგადოებაში ურთიერთობა და ცხოვრება არის ძალიან საინტერესო. ესეც არის ჩემი აზრით ძალიან დიდი მოგება ჩვენთვის, ხო? ესე იგი, ყველაფერი რაც გაიარა ანატოლი უნიცკი, ყველაფერი პირველი ნაბიჯებიდან დაწყებული დღემდე მოსული. თუ კი შეიძლებოდა რომ სადმე გაკეთებულიყო კონტროლი ამ სფეროზე, კონტროლი, დაკვირვება, ექსპერიმენტი და ასე შემდეგ, ყველაფერი გავლილი ამ ადამიანს, სერტიფიკატების მთელი ნუსხა აქვს ჩამონათვალი, აქ არის ისეთი ორგანიზაციები, რომლებსაც აღიარებული აქვთ ეს პროექტი როგორც საუკეთესო, როგორც თანამედროვე და ასე შემდეგ, ეს არის მინიმალური რაოდენობა იმისი, რაც უკვე დღეს აქვს ანატოლი უნიცკის. ესეც არის უფრო ადრინდელი სლაიდი, ხო? და თქვენ ახლა მინდა გაჩვენოთ სწორედ იმ ტრანსპორტის უნიკალური, აი როგორ გითხრათ მეგობრებო, ჩვენ ამ ტრანსპორტში ვიჯექით, ძალიან საინტერესოა ვიზუალურად, ძალიან საინტერესოა შიგნით სერვისის კუთხით და მომსახურების კუთხით და ასე შემდეგ. არის ультра თანამედროვე, თავი გეგონებად სხვა პლანეტაზე, იმიტომ რომ ეს არ არის არსა და მხოლოდ ერთადერთია და ისიც ჩვენ გვაქვს, ჩვენ ვართ უფრო სწორად ამ კომპანიაში. და თუ გინდათ ვინმე, აი სტუმრებიც არიან, ხო, დღეს თუ გინდათ ვინმე, რომ ესე იგი ვინმე თუ გინდათ, რომ შეხებაში მოხვიდეთ ამ თანამედროვე პროექტთან, უნდა შემოგვიერთდეთ. ეს იქნება მეგობრებო თქვენ ცხოვრებაში ყველაზე სწორი გადაწყვეტილება, რომ თქვენ ამ პროექტში უბრალოდ მონაწილეობდეთ. თუნდაც მხოლოდ მონაწილეობდეთ, ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ასეთი პროექტები მთელ მსოფლიოში ბევრი არ არის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენი განვითარებისათვის მნიშვნელოვანია, რომ ვიყოთ ასეთ ნანოტექნოლოგიების პროექტში, ხო? მითუმეტეს ეს არის ტრანსპორტის სისტემა და როგორც აჩვენა ცხოვრებამ და კვლევებმა, ყველა სისტემამ განიცადა ასე ვთქვათ ინტერნეტიზაცია, ყველა სისტემამ იყო ბოლოს კომუნიკაციების ინტერნეტიზაცია, რაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო და დღეს ყველანი ვართ ამ სიტუაციაში და უნდა დარჩენილი არის მხოლოდ ტრანსპორტის სფერო და ტრანსპორტის სფეროს ინტერნეტიზაცია ქვია ამ ანატოლი უნიცკის აი ამ ახალ წამოწყებას, თუმცა ეს უკვე ახალი აღარ არის, საკმაოდ დიდი ასაკი აქვს ამ პროექტს და ვფიქრობ, რომ ვისაც არ უნდა უნდოდეს მსგავსი მაინც კონდეს ასეთი პროექტი, ხო? იმასაც დაჭირდება ალბათ დრო, როგორც მას დაჭირდა წლები მისი აღიარებისთვის და მაინც ასე ვთქვათ უკონკურენტო ვიქნებით ბაზარზე ჩემი აზრით. Ну, ეს არის ჩემი სუბიექტური აზრი, თქვენს თქვენი აზრი გექნებათ, ხო? ამას ყველაფერს თქვენ რასაც ხედავთ, ეს არ არის კომპიუტერი დაწყობილი, ეს არის უკვე რეალურად მარინა გორკა, სადაც ჩვენ თვითონ ვიყავით და აი ამ იუნიბუსში ჩვენ თვითონ ვართ ნამყოფი. ხალხი დგას, აი აქ ნახეთ რამდენი ხალხია და ელოდება რიგები იყოს, რომ ჩამჯდარიყვნენ და ენახათ ეს სიამოვნად და ეგრძნოთ ახალი ტექნოლოგიების აი ეს სიახლე, ხო? არის პატარებიც ახლა გაჩვენეთ თუ როგორი სახის არის ეს ტრანსპორტის სისტემები და რატომ როგორ ფიქრობთ, მე მინდა კითხვა დაგისვათ და მოდით შემოდით ჩემთან დიალოგში, თუ შეძლებთ დამიწერეთ. რატომ მაინც და მაინც დღეს? აგერ მე ვყვები, რომ ანატოლი უნიცკის 40 წლის ისტორია აქვს, ხოლმე ისტორია აქვს ადამიანს. აგერ ვყვები, რომ უამრავი წინააღმდეგობები გაიარა და ასე შემდეგ.
რატომ აის და მაინც დღეს, როგორ ფიქრობ? სწორედ მაშინ, როდესაც ძალიან გამრავლდა სატრანსპორტო სისტემების მრავალ სახეობა, სწორედ მაშინ დადგა მისი აქტუალიზაცია, იმიტომ რომ როგორც ტრანსპორტი გაიზარდა, მოთხოვნებია გაზრდილი და ამიტომ გაიზარდა ტრანსპორტი, ბიზნესის სფეროებია გაზრდილი, გადაზიდვების სფერო არის გაზრდილი, საცობების მეტი და მეტი არის, ასე ვთქვათ, ეს კოლაფსები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში და ქალაქებში და რაც უფრო მეტად ვითარდება საზოგადოება და რა უფრო მეტად ეპოქა იცვლება, მით უფრო მოთხოვნად იქნება იმ კონკრეტულად სატრანსპორტო სისტემების მოთხოვნილება დგება უფრო მეტი. თქვენ ახლა აი ამ სლაიდზე ხედავთ, რომ არის ძალიან დიდი კოლაფსი საპორტო ქალაქებში. ეს ნიშნავს, რომ როგორც ბიზნესზე და გადაზიდვებზე არის მოთხოვნა, ასეთივე მოთხოვნა არის სატრანსპორტო სისტემებზე. თუ ჩვენ გვინდა, რომ ეს კოლაფსი გამტვირთოთ, თუ ჩვენ გვინდა, რომ თავისუფალ ქალაქში ვიცხოვრობთ, თუ ჩვენ გვინდა, რომ არ იყოს დაბინძურებული გამონაბოლქვით და ტრანსპორტით, ხო, ქალაქები, ესე იგი ჩვენ შეგვიძლია აღიაროთ ეს პროექტი და ვთქვათ, ნახეთ, რა სიტუაციებია, ხო? ვთქვათ, რომ გამოსავალი რაში არის? ეკოლოგიური კუთხითაც ანატოლი ნიცკის მეორე დონის ტრანსპორტია გამოსავალი, ეკოლოგიური კუთხითაც, მოთხოვნადობის კუთხითაც, ნახეთ ხალხი როგორ აზის ტრანსპორტზე, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ აი ამდენი მანქანა ადგილი მაინც არ ყოფნით და არის ქვეყნები, სადაც ნამდვილად არ ყოფნით არც მატარებელი, არც მეტრო, არც ავტობუსები, იმდენად არის მოთხოვნადი ტრანსპორტი აი ქვეყნებში, ხო? ველაზე მთავარი, რასაც ანატოლი უნიცკი ხას უსმენს ყოველთვის, ეს არის ის, რომ ჩვენ ვქნით ისეთ სფეროს, ისეთ ინფრასტრუქტურულ სფეროს ვქნით, რომ იგი თავისი პოტენციალით არ ჩამოუვარდება არც ერთ სხვა სფეროს. უფრო მეტიც, არც ავიაციოს ჩამოუვარდება, არც რკინიგზოს, არც ავტომობილოს, მაგრამ მე ჩემს ასას დავამატებ, უფრო მეტიც არის. არამხოლოდ ჩამოუვარდება, ბევრად უსწრებს ამ სფეროებს მეგობრებო. ეს არის გენერალური კონსტრუქტორის ანატოლი უნიცკის სიტყვები. და მნიშვნელოვან ფრაზებს ამბობს ხოლმე და ძალიან ბევრი ფრაზა, რომელსაც სპეციალურად ვიმახსოვრებთ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია, მეტესაც ადამიანს ესაუბრები, რომ მისი ფრაზები გაიმეორო. დრო გავიდა 2014 წლიდან დღემდე, საკმაოდ დიდი დრო გავიდა. იყო პერიოდი, როდესაც ჩვენ პრეზენტაციის პროცესში მხოლოდ ტექნოლოგიებზე ვლაპარაკობდით, იმიტომ რომ ადამიანებამდე უნდა მიგვეტანა. რატომ ეს ტექნოლოგიები? რატომ ვიყიდო ამ ტექნოლოგიების აქციები? რატომ? იმიტომ რომ. და ვიწყებდით მე ამ ტექნოლოგიებზე საუბარს. შემდეგ იყო პერიოდი, როდესაც ჩვენ საუბრობდით, შედარებას ვახდენდით, რა არის უპირატესობა Skyway-ის ტრანსპორტის და რა არის მეტროსი, ავტობუსის და ასე შემდეგ, ხო? თვითფრენავის და ასე შემდეგ. ეს პერიოდის ფაქტიურად ჩაიარა ამანაც, როდესაც ჩვენ ვაკეთებდით შედარებას, ყვებოდით უპირატესობა აი ამ ტრანსპორტის. იცით რა? რაც ის უკვე აშენდა და გაკეთა მარინა გორკაში, ეს ერთი. და რაც აშენდა და გაკეთდა დღეს დუბაიში, ხო? ფაქტიურად უკვე ლაპარაკობს იმ უპირატესობაზე, რაზედაც ჩვენ წლები ლაპარაკობდით. ასე რომ უყურებთ მაგალითად ამ სატრანსპორტო სისტემებს, ძალიან მოწონს ყველას. კიდევაც მოწონთ, კიდევაც საუბრობენ ამის საჭიროებაზე თავრობებიც, მერიებიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ როდესაც ამ პროექტებს დაინახავენ უკვე, ეს არის გადაზიდვებისთვის, ხო, ერთ გადაზიდვებისთვის, როდესაც უკვე დაინახავენ რეალურად აშენებულს, იქ სადაც არის საჭირო ეს რომ არსებობდეს, ამას მეგობრებო საერთოდ კითხვას აღარავინ დასვავს, არავინ არ იყვის მართლა საჭიროა რომ გააკეთოს ინვესტიცია ამ პროექტში თუ არ არის საჭირო. ნამდვილად აღარ დასვავს ამ შეკითხვას არავინ. ამიტომ ნახეთ, თქვენ რამხელა სარგებლის მიღება შეგიძლიათ. ერთი არის რომ თვითონ პროექტი გიწყობთ ხელს, განვითარება ანატოლიის კი თვითონ გიწყობთ ხელს, რომ თქვენ ეს გამოიყენოთ ეს პერიოდი, ხო? და რაში უნდა გამოიყენოთ, რომ რა შეიძლება მეტ ადამიანს გაუკეთოთ წინადადება, შესთავაზოთ, უთხრათ, რომ თქვენ ასეთი
უნიკალური პროექტის თანამონაწილე ხართ ტექნოლოგიების და შეგიძლიათ მასაც ასე ვთქვათ დახმარება გაუწიოთ ამ კუთხით. ამიტომ ამ პროექტებზე მუდმივად უნდა ვილაპარაკოთ დღეს მთელს მსოფლიოს აწუხებს სატრანსპორტო სისტემების პრობლემები. მთელს მსოფლიოს აწუხებს. თუ თქვენ ეს გექნებათ, აი უბრალოდ ეს პრეზენტაცია გექნებათ თუნდაც ტელეფონზე, ხო? ტელეფონზე გაქვთ პრეზენტაცია. ადამიანს როდესაც ელაპარაკებით, შეიძლება დააჭიროთ და გაუხსნათ ეს პრეზენტაცია და აჩვენოთ, ხო? მითუმეტეს პირველ პლანზე დააყენეთ აი ეს სლაიდები, სადაც არის უკვე დუბაიში აშენებული ძალიან დიდი მაგისტრალები. ახლა მალე ერთ-ერთი ძველი დიდი მაგისტრალი უნდა გაიშვას, თუმცა შემაერთებელი ხაზი არ აქვს, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ესეც ხომ არ არის ისეთი ბიზნესი, რომელიც შეიძლება ორ კვირაში გაკეთდეს. ამას სჭირდება მეგობრებო წლები, თუმცა წლების განმავლობაში შეიძლება სხვადასხვა ქვეყანაში ერთდროულად კეთდებოდეს ეს პროექტები და მხოლოდ ერთ ქვეყანას არ უყურებდით. აი ახლა როგორც მაგალითად ჩვენ უყურებთ ბუსმენტ სიახლებს ვეცნობით, რა კეთდება დუბაიში. აი ეს სურათები 2019-ში გადაღებული. სინამდვილეში დღეს არის 10-ჯერ მეტი გაკეთებული. პანდემიის პერიოდში არ გაჩერებულა კომპანია. მუდმივად შენებლობები მიდიოდა და დღეს უკვე პირველად, დღეს წელს ასე ვთქვათ, გაზაფხულზეა საუბარი, პირველად ჩატარდება ეკოფესტივალი სარჟის ტერიტორიაზე. სარჟა არის დიდი ტერიტორია, საკმაოდ ცხელი ადგილია, ესე მარტივი არ არის ის გაისერნო როგორც ეკოტექნოპარკში ვსეირნობდით ბელორუსიაში. შენიერ ჰაერზე, ასე ვთქვათ, ხო? მაგრამ სამაგიეროდ ახაც ექნებათ სპეციალური პროგრამები, სადაც ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას. ვეცადოთ მეგობრებო, რომ ყველანი წავიდეთ. Ну, რა შეიძლება მეტი ადამიანები რომ წავიდეთ, ძალიან ვეცადოთ. ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ანატოლი უნიცკისთვისაც. ყველა ქვეყანა მხარს უჭერს ეს გამოჩდება და საქართველოსთვის არის მნიშვნელოვანი თუნდაც, იმიტომ რომ ამ პროექტთან დაკავშირებით სხვადასხვა ინსტანციებში სერიოზული საუბრები მიდიოდა ამ წლების განმავლობაში, მეგობრებო. 2017-ში, 2018-ში, 19-ში ყველაფერი რაც კი კეთდებოდა, დაიწყო სარჟაში მშენებლობა, ეკოტექნოპარკში ახალი ხაზი გაეშვა თუ რაც იყო, ყველგან მონაწილეობდნენ, ყველგან ჩადიოდნენ სხვადასხვა დელეგაციები, აი იმიტომ რომ იყო ინტერესი ძალიან დიდი და მე ვფიქრობ, რომ ჩვენმა გუნდმა ისეთი ასე ვთქვათ, ისეთი რაღაც უნდა გააკეთოს, რომ დაანახოს საქართველოში სამთავრობო ორგანოებს, ვისაც ეკუთვნის ინფრასტრუქტურული პროექტები და გადაწყვეტილებას ღებულობენ, მათ დაანახოს, რომ ჩვენ ეს ძალიან გვინდა და ვართ ბევრნი, ვისაც ძალიან გვინდა ამ პროექტის გაკეთება საქართველოში. ეს დაგეგმილიც კი იყო ერთი პერიოდი, უბრალოდ ძალიან პატარა პროექტი იყო საპილოტე და არ გაკეთდა საპილოტე პროგრამა. აი ახლა იქ სერიოზული პროექტების გაკეთება, რა თქმა უნდა, ურჩევნია ანატოლი უნიცკის და ამიტომ გადავადდა, ასე ვთქვათ, საპილოტე პროგრამების დრო ახლა არ არის. მთავარია რაც გასაკეთებელია, ის გავაკეთოთ, ხო? და მომავალი მისი პროექტებისა და გეგმილი ოცნებებისა მომავალი არის ხაზოვანი ქალაქები. ხაზოვანი ქალაქები ნიშნავს, რომ ყველა დაბა და ქალაქი ერთმანეთს შეუერთდება. აი ასეთი ტრასებით, ზოგი იქნება დაბლა, ზოგი იქნება მაღლა გაჭიმული, ხო? და აი ასეთი სახით შეუერთდება ერთმანეთს ეს ქალაქები, ღმერთმა ქნას, რომ ყველანი ჩვენი თანამონაწილე ვინც არის ამ ტექნოლოგიების ისეთ დროს გაკეთეს, რომ ჩვენ მოგვიწიოს, რომ ვისარგებლოთ, ხო? და აი ამ ხაზოვან ქალაქებში ყველას უსურვებდი, რომ კონდეს მაგალითად აი აქ სადღაც პატარა სახლი, სადაც გამწვანებულ ეკოლოგიურად სუფთა გარემოში იცხოვრებენ ჩვენი მომავალი თაობა და ჩვენი შვილები, ხო? ასე რომ მეგობრებო, ჩვენ ვილაპარაკეთ მე-15 ეტაპზე. ნახეთ, დააკვირდით, ეს არის სქემა, რომელიც გაკეთდა თავიდან. აქ ყველაფერი დაწერილი და დაგეგმილია. დააკვირდით ახლა ამ სქემას. ნახეთ, 78 წელიდან 2014 წელში ჩაიდო პირველად კაფსულა მარინა გორგაში. გავიდა 15, 16, 17, გავიდა 18 და მე-15 ეტაპზე 20 წელს უნდა მივსულიყავით. ნახეთ. ნახეთ. აი ახლა ვიღაცა იტყვის, რატომ მივდივართ ესე ნელა? 20 წელს თუ უნდა გადასულიყავით მე-15 ეტაპი და დახურულიყო კიდევაც, მის მერე კიდე მესამე წელი დაიწყო 2023. თქვენ იცით თუ არა, რომ მე დასაწყისში ვთქვი და კიდე გავიმეორებ, თქვენ იცით თუ არა, რომ
დივიდენდების მოლოდინის რეჟიმი ჯერ კიდევ ცოტა ხანგრძლივი გვაქვს, ბირჟის მოლოდინის რეჟიმი ჯერ გაურკვეველი გვაქვს. ესე იგი, ჩვენ რა დაგვრჩა დღეს, რომ გამოვიმუშაოთ თანხები? სწორედ აი ეს. ძალიან კარგია, რომ დღეს არის 2023 და არსებობს ჯერ კიდევ მე-15 ეტაპი, სადაც ჩვენ შეგვიძლია გამომუშავება ქონდეს საშუალო პროცენტის სახით. ამიგეთ და ჩვენ ხელში გაიყიდება მე-15 ეტაპი. ეს ხდება მაშინ, როდესაც უკვე ოფიციალურად მშენებლობების მიდის და პროექტებიც ხელმოწერილია. ეს არის, მეგობრებო, 23 წელში ვართ და მე-15 ეტაპზე ჯერ გადავსულართ. ეს არის, მეგობრებო, ძალიან ხელსაყრელი, ასე ვთქვათ, შანსი. გამოვიყენოთ ეს, ხო? ძალიან ხელსაყრელი შანსია თითოეული ადამიანისათვის, თუ კი თქვენ მიხვდებით და თუ კი მიახვედრებთ სხვებსაც, რას ნიშნავს? მე ვხედავდე მშენებლობას, ხედავდე ყველაფერს, ჯერ ბირჟაზე არ ვართ, ჯერ არ ვართ და მე უკვე შემიძლია შევიძინო აქცია, რასაც შემი თვალით უყურებ. და რასაც უყურებ, ამის იქეთ კიდე 3-4 პროექტი ოფიციალურად გამოცხადებულია უკვე და ხელმოწერილია. რატომაც არა, დღეს ნებისმიერი შეთავაზება რო გავაკეთოთ ნებისმიერ ადამიანთან, 20%, 30%, შეიძლება 50%-მაც კი იყიდოს ეს აქციები. ასეთი, ასე ვთქვათ, სარგებლიანი და მომგებიანი პერიოდები ბარე ძალიან ბევრ კომპანიას არ აქვს. და კონკრეტულად ჩვენ შემთხვევაში, როდესაც ჩვენი პროდუქტი არის აქცია, ვირტუალური პროდუქტია, ეს არის უნიკალური საშუალება გამომუშავების, მე ვწუნეთ, უნიკალური საშუალება, რასაც ძალიან ბევრი არ იყენებს. უბრალოდ არ იყენებს. და ურჩევნია სადმე სხვა კომპანიაში წავიდეს, იქ გაკეთოს ინვესტიცია, რაღაც პროდუქტი იყიდოს, გაყიდოს და ასე შემდეგ. და ამ დროს აქ ძალიან დიდ ანაზღაურებად პარტნიორად შეიძლება მიიჩნიოთ თავი, თუ კი თქვენ გადაწყვიტავთ ამას. ეს სამნიშნულოვანია, ხო? ჩვენ რაზედაც ვილაპარაკეთ? წლებზე, მშენებლობებზე, ეტაპები რო დასრულდა და გადავედით და ასე შემდეგ. და ყველაზე მთავარი, ვინ აკონტროლებს ამას ყველაფერს? ამას ყველაფერს აკონტროლებს აუდიტი, მეგობრებო. აუდიტორი დასკვნები იდება ყოველ წლიურად. ეხლა დაიდება 2022 წლის აუდიტორი დასკვნა და ეს იქნება სადღაც 6 თვეში უკვე პასუხი დაიდება, ხო? მე თქვენ გაჩვენებთ ახლა დოკუმენტების ამონარიდებს, პატარებს, რომელიც არის სწორედ აუდიტორი დასკვნების, აი ნახეთ, წერია პირდაპირ 30 აპრილი 2021 წელი. რას ნიშნავს ეს რიცხვი? ეს რიცხვი ნიშნავს, რომ 30 აპრილს გაკეთდა წინა წლის აუდიტი. აქ თუ არის 21 წელი, ესე იგი 20 წლის აუდიტი, რომ გაკეთდა, იმის სურათებია, მიხვდით? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ასე ქაოტურად არაფერი არ კეთება, ასეთი დიდი პროექტები და დიდი საქმეები არა მარტო ერთი აუდიტით კეთება, არამედ ძალიან ბევრი ადამიანის დასაქმება საჭირო, რომ ყველაფერი სწორად გათვლილი გამოვიდეს და გაკეთდეს, ხო? რას მიიღებს ადამიანი, თუ კი ის გააკეთებს ინვესტიციას? ესე იგი, ის მიიღებს იმ წილობრივ მონაწილეობას, რომელსაც გვთავაზობს იუნესკო და თქვენ რომელ პაკეტსაც აირჩევთ, იმაზე ელაპარაკი. ხო? და მეორე, დამადასტურებელი დოკუმენტი. აი ეს, დამადასტურებელი დოკუმენტი, რომ მე ზია კერესელიძე ცხოვრები ამადან მისამართ. ეს არის ჩემი საიდენტიფიკაციო კოდები, სადაც მე ვცხოვრობ რა. რით იკეთება იდენტიფიკაცია პიროვნების, ხო? მისამართით, პასპორტის ნომრით და ასე შემდეგ, ხო? ხო? ფლობ აი ამდენ აქციას და იგი არის აი ამდენი წილი საერთო წილიდან 30%-ში. აი ეს არის ჩემი წილი, ხო? და წერია წელი როდის. აი ეს არის ვიზუალური დოკუმენტი, აქ არის რეესტრის რეგისტრაციის ნომერი და ყველაზე მთავარი დოკუმენტი ელექტრონულ ფოსტებზე მოგივათ, მეგობრებო, ისიც უნდა შეინახოთ. რომ შემდგომ უკვე გამოგადგებათ, ხო? როგორ ვაკეთებდით აქციების შეწყიდვას, შეგვიძლია დღეს ამაზედაც ვილაპარაკოთ. გადარიცხვების სისტემა არის ძალიან ძლიერი, იყო ბარათებიც, იყო არის ეხა Swift გადარიცხვები, ეხაც არის, ხო?
და ყველაფერი მიდის კრიპტოვალიუტებისკენ და დღეს უკვე ამ სასწავლო პროგრამებში შეყვანილი არის თემები, რომელიც კონკრეტულად კრიპტოვალიუტების გადარიცხვებს ეხება. შესაძლებელია არის ლაპარაკი, რომ უკან შეწყვიტვა შეიძლება მოხდეს აქციების ბირჟაზე გატანა, დივიდენდების მიღება და ასე შემდეგ. შესაძლებელი კი არა, ნამდვილად ალბათ ასე იქნება. ჩვენ მოგვიწევს ჩვენი სარგებელის მიღება ალბათ უკვე კრიპტოვალიუტებში, როდესაც დადგება ეს მომენტი. ამიტომ მეგობრებო, ჩვენ განვითარებისათვის წინ ბევრი საქმე გვაქვს. ოფიციალურად უნდა ვისწავლოთ ეს გადარიცხვებიც, კრიპტოვალიუტების მოძრაობაც, თანხის ჩარიცხვას და გამოტანაც. შეიძლება სარგებელი ნახოთ, მაგრამ თანხაზე წვდომა არ ქონდეთ. ხო? ამიტომ ეს უნდა ვიცოდეთ, რომ სარგებელი ნიშნავს კონდეს განაღდების საშუალება. თუ ჩვენ არ გვეწოდება ეს სისტემა, არავით ქვეს მაგერად ამას არ გააკეთებს. ამიტომ გავითვალისწინოთ ის სასწავლო პროგრამები, რომელსაც კომპანია გვთავაზობს და ყველაფერს უნდა დავესწროთ და გავიაროთ, ხო? და რაც თავარია ის სერვერი, სადაც ჩვენ ვართ რეგისტრირებული, სადაც ჩვენ ეს დოკუმენტაცია გვაქვს, სადაც ჩვენ პაკეტებს ვკითხულობთ, სადაც სერტიფიკატები გვაქვს და საერთოდ ჩვენი იდენტიფიცირება ამ საიტზე ნიშნავს იმას, რომ ჩვენი საიტი შენარჩუნებული უნდა იყოს სერვერში, ეს ინფორმაცია სერვერზე შენარჩუნებული უნდა იყოს. ეს ხომ ვირტუალური სფეროა. ამიტომ აუცილებლად დავაყენოთ ორმაგი აუთენტიფიკაცია კოდებით თქვენს პლატფორმაზე. ყველა ეს სერტიფიკატი, რომელიც გაქვთ მიღებული, შეინახეთ, ამ მონაწერების შეინახეთ და პლატფორმის გამოყენებისათვის სერვერზე რო იყოთ დაცული, დააყენეთ ორმაგი აუთენტიფიკაცია აუცილებლად, ხო? აი, ასე მეგობრებო, ეხლა გაჩვენებთ ჩვენი პაკეტებს. რა პაკეტებიც გვაქვს? ნახეთ. მე მაქვს ძველი სლაიდები, მაგრამ შემდეგზე რომ შევხვდებით, აუცილებლად ყველაფერს იახლებს მოგიტანთ. ახლა არ ველოდი რომ უბრალოდ პრეზენტაცია უნდა ჩამეტარებინა, მე ტრენინგებს ვატარებდი და პრეზენტაციებს ხუბი ავტარებდნენ, მაგრამ ნუ კომპანიამ ასე მოითხოვა, რომ პრეზენტაციები უნდა იყოს სისტემატიური, აქტიური ჩართულობა უნდა იყოს პარტნიორების, ძალიან ბევრი ნახვები უნდა კონდეს, იმიტომ რომ ბევრ სიახლეებზე უნდა ვილაპარაკოთ. ყოველი პრეზენტაცია უნდა იყოს სიახლეებით გამსჭვალული და ამიტომ ჩემი თხოვნაც იქნება და თქვენი აქტიურობა მნიშვნელოვანია, რომ ყველა პრეზენტაციას დაესწროთ. თუ არ ესწრებით, ჩანაწერები მაინც უნდა ნახოთ, ხო? ამიტომ ამ პაკეტებზე მოდით და შემდეგ პრეზენტაციაზე ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ დღეს ყველაფერი სხვანაირად არის. სხვა დისკონტებია, დისკონტი შეიცვალა კიდევაც ამ სლაიდის მერე. ნუ მე გითხარით, რომ პრეზენტაცია დიდი ხანი არ ჩამეტარებია, ამიტომ აი ახლა უკვე დავიწყებთ. ხოლოდ სიახლეებზე ლასაუბარს და თუ გეყოლებათ პირველად ისტუმრები, აი ვინც ახლა პირველად არის, ხო? მათთვის ჩვენ შეგვიძლია ჩავატაროთ ხოლმე მეგობრებო დაწვრილებითი პრეზენტაციები Zoom-ში. მე ვფიქრობ მიროპოლისი სიახლეებში უფრო განკუთვნილია და დაწვრილებითი პრეზენტაციები შეიძლება ვიღაცას ტექნოლოგიები აინტერესებს ისევ. ჩვენ არ გვაინტერესებს, იმიტომ რომ უკვე ყველაფერი ვიცით, მაგრამ ვიღაცას აინტერესებს ეს ტექნოლოგიები. ახალმოსულმა პირველად გაიგო და ის იმ პირველ ნაბიჯებს გადის, რასაც ვიღაცა 2014-ში გადიოდა და ჩვენ 2017-ში გავიარეთ. ამიტომ Zoom-ში ჩავატარებთ ხოლმე პრეზენტაციებს დაწვრილებით, რომ კითხვა-პასუხის რეჟიმში გაიაროს ჩვენმა სტუმარმა და მიროპოლისზე გავაკეთებთ ხოლმე სიახლეებს. აი დღეს მე აღარ მითხა ძალიან დაგღალოთ. ფიქრობ, რომ საკმარისი არის ეს ინფორმაცია. ჩვენი შეხვედრა კიდევ შედგება, არ ვიცი ამ თვეში თუ მოასწრებთ. და ამიტომ გემშვიდობებით ახლა მომავალ შეხვედრამდე. მადლობა, ვინც დაგვესწარით. და თუ კი აქ კომენტარს ამიწერთ, რამდენად მოგეწონათ ან არ მოგეწონათ, არ ვიცი ეს პრეზენტაცია, ყოველ შემთხვევაში მე მოხარული ვარ, რომ თქვენ იყავით. ანდა თქვენც თუ ამიწერთ აქ კომენტარს, ძალიან კარგს იზავთ. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ. ახლანდის.